Hey, მოგესალმებით ყველას, Mikheil-ია თქვენთან ერთად და ჩემი არქია YouTube-ზე Mikheil HD. შემოგვიერთდით, გააკეთეთ subscribe-ი, გაუზიარეთ მეგობრებს და თქვენ აღარ გამოტოვებთ ახალ საინტერესო გაკვეთილებს. მე დღეს მინდა წარმოგიდგინოთ და განვიხილოთ ფუნქცია ერთ-ერთი ფოტოშოპის, რომელსაც ქვია ACTION-ები. ანუ რა არის ACTION-ები? პირველ რიგში ნახოთ სად არის ის განთავსებული. აი ამ მენიუს ნაწილშია განთავსებული ACTION-ები. თუ თქვენთან არ ჩანს ეს ტულბარი, მაშინ შევიდეთ Window-ში და მოუძებნოთ აი ეს ACTION-ს. ანუ კლავიატურის შორტკატით Alt F9-ს დაჭერის ეს გამოგვიო იგივე მენიუ. აი ესე. რა არის ACTION-ები? ACTION-ები არის ფოტოშოპის ერთ-ერთი ძალიან სასარგებლო ფუნქცია, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ იმახსოვრებს ჩვენს მიერ გაკეთებულ ჩატარებულ ყველა ნაბიჯს, ანუ თითოეული აი ეს ჩვენი ჩატარებული მოქმედება შეიძლება დამახსოვრდეს ACTION-ის სახით და შემდეგ ჩვენ ნებისმიერი სხვა სურათის გახსნისას ერთი კლიკის დაჭერით შეგვიძლია ამავე სურათზე და არა მარტო ამავე, სხვადასხვა ყველა რამოდენიმე სურათზე ერთი კლიკის დაჭერით, ანუ ერთი აი ამ play-ის დაჭერით გავუკეთოთ აბსოლუტურად იგივე მოქმედებები, რაც კი ჩვენ წინა სურათზე ქონდა დამახსოვრებული. მოდით შევხედოთ. გადავხედოთ. ეს არის ჩემი დამზადებული ACTION-ები ჩემთვის მოხმარებისთვის და ჩავხედოთ უფრო დეტალურად. თქვა თავიღოთ აი ეს. ეს არის პორტრეტის დამუშავების ACTION-ები და თუ გავხსნით ერთ-ერთ მათგანს, ჩვენ შევხედავთ რა მაქვს, რა მოქმედება მაქვს გაკეთებული და დამახსოვრებული. აი თქვა აქ duplicate layer-ი მაქვს გაკეთებული, ანუ ლეიერი მაქვს დაკოპირებული, შემდეგ adjustment-ები, ანუ სითეთრე ფერი და ასე შემდეგ მაქვს გაკეთებული და ესე ნაბიჯ-ნაბიჯ აქვს თითოეული მოქმედება დამახსოვრებული. აი hue saturation ფუნქცია მაქვს გამოყენებული ფერის მომატების, დაკლების და ასე შემდეგ და თითოეული აი ეს ჩემი მოქმედება დაიმახსოვრა და შემდეგ თუ ჩვენ გამოვიყენებთ აქედან ერთ-ერთ ACTION-ს, აი ესე მოუნიშნავთ და აი ამ სურათზე გამოვიყენებთ აი ესე play-ის დაჭერით, თქვენ შეგიძლიათ შეამჩნიოთ აი ეს ჩამოუყვება თითო მოქმედებას, შეასრულებს საბოლოოდ და შემდეგ გაჩერდება. მოდით შევხედოთ. დავაჭიროთ აი ამ play-ს და შეხედოთ როგორ ჩამოუყვა ყოველ ჩემს მიერ ჩატარებულ მოქმედებას. აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ და საბოლოოდ ჩვენ მოგვცა აი ესეთი შედეგი, სურათის შედეგი. შევიდეთ ისტორიაში, ნახოთ როგორი იყო ჩვენი სურათი თავდაპირველად. აი ესეთი იყო და ჩვენმა ACTION-მა გახადა ესეთი. ჩვენ ასევე შეგვიძლია სხვა ACTION-ს ჩავრთოთ, გავიაროთ, ნახოთ. აი ესე ისე ნაბიჯ-ნაბიჯ დაიწყო გაკეთება და დამთავრების შემდეგ გაჩერდება. აი ეს არის ჩვენი საბოლოო სურათი აი ამ ACTION-ის შემდეგ. მოდით ახლა გავაკეთოთ ჩვენი საკუთარი ACTION-ი და უფრო თვალსაჩინოებისათვის დაგამახსოვრდებათ და გაიმეორებთ გაცილებით ადვილად. არნაირ სიძნელეს ეს არ წარმოადგენს, ძალიან ადვილია. უბრალოდ გაითვალისწინეთ ის, რომ მხოლოდ ის ფოტოშოპი მხოლოდ ინახავს თქვენს მიერ გაკეთებულ ნებისმიერ მოძრაობას და თქვენ გამოიყენოთ ნებისმიერ სხვა სურათზე ერთი კნოპკის დაჭერით. მოდით დავიწყოთ. შევიდეთ ისევ აქ, ან თუ არ ჩანს თქვენთან, მოდით ისევ აი აქედან Windows ACTION-ს და გავხსნათ აი ეს New Layer-ის ნიშანია. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს New ACTION-ი. დავაჭიროთ, ის გვთავაზობს სახელის დარქმევას. მოდით ჩვენ დავარქვათ, თქვათ, ახალი. შეგვიძლია ასე მივცეთ რაღაც განმასხვავებელი ფერი, თქვათ აი ესე.
ასევე შეგვიძლია მივანიჭოთ F კლავიშების ფუნქცია, ნუ მე ეს არ მჭირდება. არ არის მისი გამოყენება სასურველი, ვინაიდან F ფუნქცია, F კლავიშების ფუნქციები ფოტოშოპში სხვა მენიუებშიც გამოიყენება და შეიძლება აგვირიოს რაღაცა, ამიტომ მოდით შევეშოთ. Default action-ი მიუთითოთ აუცილებლად, აი აქ set-ში დავარქვით სახელი და მივცეთ record, ანუ ჩაწერა. აი შეხედეთ, ეს არის ჩვენი ახალი action-ი, გახსნა უკვე. და აი ახლა ნებისმიერ ჩვენი მოძრაობა, რაც კი იქნება ჩვენს მიერ ჩატარებული, ის აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ჩამოუყვება და დაიწყებს დამახსოვრებას. მოდნა დავაპატარაოთ ჩვენი სურათი, რომ შევხედოთ აი ამ action-ებსაც როგორ მოქმედებს ის და თან პარალელურად უყუროთ ჩვენს სურათსაც. თქვათ, გამოვიყენოთ აი ესეთი hue saturation-ი, ანუ ფერის მომატების და დაკლების ფუნქცია. შევიდეთ image-ში, adjustment-ში და hue saturation. პარალელურად შეხედეთ როგორ დაემატება აი აქ OK-ის კლიკის შემდეგ აი აქ ახალი ნაბიჯი. მოუმატოთ აი ეს ფერი, თქვათ, სურათზე ემატება ფერთა სიხშირე და მივცეთ OK. შეხედეთ, დაემატა hue saturation ერთი ნაბიჯი, ანუ ერთი action-ი. მოდით ახლა გავაკეთოთ კიდევ რაიმე სხვა ეფექტი. შევიდეთ image-ში, adjustment-ში, მივცეთ თქვათ photo filter-ი, აი ესე. ოდნავ გავუკეთოთ აი ესეთი გათბობის ფილტრი, ანუ ეფექტი, თქვათ, მივცეთ კიდევ OK, აი კიდევ დაემატა ერთი ნაბიჯი, აი ესე. აი აქ თითოეული ფუნქციაც კი განსაზღვრულია, თითოეული აი ესე ფერის ოდენობა და ასე შემდეგ. კიდევ ავირჩიოთ რაიმე სხვა ფუნქცია, მოდით შევიდეთ ფილტრში, ავირჩიოთ lens correction-ი და გავუკეთოთ თქვათ custom vignette-ის ეფექტი, ანუ გვერდები აი ესე ჩაუმკოთ, აი ესე. ოდნა დაიმახსოვრეთ აი ეს -33 და იქ action-ში იგივე გვექნება ნაჩვენები, აი -33 ეს არის ჩვენი დაყენებული setting-ები და იგივე გააკეთა, იგივე ნაბიჯი გააკეთა. ასევე შეგვიძლია გავუკეთოთ თვითონ აი ამ სურათსაც, მიუთითოთ ზომა, აი ესე image size და თქვათ 1280 720-ზე. OK, მივცეთ აქაც. აი აქ ისე დაამატა ახალი ნაბიჯი, ჩასვა ეს ფუნქცია. კიდევ შევიდეთ თქვათ სხვა პარამეტრებში, ამოვირჩიოთ სხვა ეფექტი, თქვათ ფილტერ გალერიში, აი ესე, და მივცეთ თქვათ აი ესეთი ნახატის ეფექტი და გავუკეთოთ OK. აი ესე დაამატა ახალი ნაბიჯი და გავუკეთა action-ი. ანუ თქვენ შეგიძლიათ აბსოლუტურად ნებისმიერი რაოდენობის და ნებისმიერი ეფექტი დაამატოთ და იგი აი ესე ნაბიჯ-ნაბიჯ შეინახავს და დამთავრებისას შეგიძლიათ დააჭიროთ აი ამ stop-ის relax და მორჩა ჩვენი action-ი შენახულია. ეხლა კი შეგვიძლია თავმოთ დავხუროთ აი ეს სურათი და გავხსნათ აბსოლუტურად ნებისმიერი სხვა ფოტო. არ მივცეთ ამას save-ი. თუ გნებავთ იგივე სურათი გავხსნათ აი ესე, ან კიდევ სხვა რაიმე ფოტო გავხსნათ აი ესე, ან თუნდაც აი ეს ფოტო გავხსნათ და მოდით შევეცადოთ გამოვიყენოთ ჩვენი დამზადებული აი ეს action-ი. მოუნიშნოთ აი ეს ჩვენი ახალი action-ი, სახელად ახალი, და დავაჭიროთ აი ამ place კლავიშს, ანუ კლიკს.
დავაჭერთ თუ არა, ჩვენ შევხედოთ რომ აი ამ ყველა ნაბიჯს სათითაოდ გაივლის და ბოლოს გაჩერდება და გვანახოს ჩვენს საბოლოო სურათს. აი ესე დავაჭირეთ და დავალოდოთ. აი აბსოლუტურად იგივე ეფექტს იმეორებს, რაც ჩვენ დავამახსოვრეთ, დააპატარავა ზომა, გაუკეთა ვინიეტი და გადაგვიყვანა აი ნახატ ეფექტში. ძალიან ადვილია, ძალიან მარტივია და შეგიძლიათ სცადოთ თქვენც. აი ესე იგივე გავაკეთოთ, გააკეთა იგივე მოქმედებები, გადაიყვანა საბოლოოდ ნახატის ეფექტში. აი ესე ჩვენ შეგვიძლია აქედან ერთ-ერთი ექშენი წაუშალოთ. აი ესე ჩავაგდოთ კალათაში, სანაგვეში და იგივე სურათზე იგივე ექშენის გამოყენებისას ის უკვე საბოლოოდ აი ამ ნახატის ეფექტს აღარ დაუმატებს. შევხედოთ, აი დააპატარა მხოლოდ და გაუკეთა უბრალო პატარა ვინიეტი. გაუკეთოთ აი ამ სურათსაც იგივენაირად. აი ესე ძალიან ადვილია, ძალიან გამოსადეგარი მეთოდია ექშენების გამოყენება. როდესაც თქვენ გაქვთ რამოდენიმე სურათი, ან ძალიან ბევრი სურათი დასამუშავებელი და თუ თქვენ იცით რომ ყველა ამ სურათს უნდა გაუკეთოთ იგივენაირი ეფექტი, ამიტომ თამამად შეგიძლიათ გააკეთოთ აი ესეთი ექშენები და აი ესე სურათს გახსნით და ერთი კლიკის დაჭერით გააკეთებთ აი ამ ეფექტს ნებისმიერ რაოდენობის სურათზე. აი ძალიან ადვილია, გაიმეორეთ თქვენც, გააკეთეთ თქვენი ექშენები, ის ძალიან ხელსაყრელია და ძალიან გამოსადეგარია. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენთან ერთად იყო მიხეილი, ჩემი არხია YouTube-ზე Mikheil HD. შემოგვიერთდით, გააზიარეთ, გაუზიარეთ მეგობრებსაც და თქვენ აღარ გამოტოვებთ ახალ საინტერესო გაკვეთილებს. დროებით გემშვიდობებით, კარგად.